მომიწვია მარკას პატარაია აფხაზთაკრების ერთ-ერთი ლიდერი. Და ძალიან გამიხარდა რომ ფართო იყო სხვათა შორის იყვნენ ნაციონალური მუზეუმის საკმაოდ ისეთი წარმომადგენლები, ნუ ლიდერი წარმომადგენლები. Მე მქონდა სხვათა შორის კაკო ბაბახიძესთან სატელეფონო საუბარი და მინდოდა რომ 9 აპრილში საქართველოს დიდი ღონისძიება ჩაგვეტარებინა და ყველა მოსულიყო ვინც არის ესე იგი რუსეთის მტერი და საქართველოს თავისუფლების მომხრეც უნდა სიტყვა საქართველოს თავისუფლების თავის გამგები. Ამიტომ და მე ახლა მიხარ თიმისა რომ ვიცი გარკვეული საქართველოს განწყობები სულ არ მაინტერესებს. დღეს ჩემთვის სასურველი მოკავშირე და მეგობარი და თანამედროვეა ყველა ვინც ფიქრობს ისე რუსეთთან და ამერიკასთან და ნატოსთან მიმართებაში როგორ ფიქრობ ხე. ამიტომ ნაციონალური მოძრაობა რა გააკეთა თავისუფლად ცუდი მე სამ ეტაპზე არანაირად არ მაინტერესებს რა. იმიტომ რომ წელი საერთოა სამშობლო იმიტომ სირს გავართ აი ეს მხარი ჩემს მეგობრებსო განასაშუშრების წინაშე დავართ მოწო დავართ საერთაშორისო საყოველთაო მსოფლიო გამასხარავების გაბანძების და თავის მოძრის რეალური მოსალოდნელი აშკარა საერთაშორისო წინაშე თუ საქართველოს რაიმე ფორმით დაუბრუნდა რუსეთს ამიტომ ეს ხელისუფლება სასამართლოს უნდა შეიცვალოს და უნდა ჩამოყალიბდეს ძლიერი ძალა რომელიც ამას შეცვლის რა ერთხელ და სამუდამოდ ამ ხელისუფლების შეცვლა საქართველოს და დამტავდეს რუსეთი და მისი იდეა.